მოგესალმებით. Მინდა ვისაუბრო იმის შესახებ, თუ როგორ უნდა ვიპოვოთ Teams-ის ჯგუფში შეხვედრის ჩანაწერი. Არაერთი კოლეგა მომმართავს კითხვით, სად უნდა იპოვოს, როგორ უნდა იპოვოს და სულეთ ადვილად არის შესაძლებელი შეხვედრის ჩანაწერის მოპოვნა. Ამისათვის გავხსნით თემი Teams-ის ჯგუფებს და გიჩვენებთ რომელიმე ჯგუფის მაგალითზე. Განსაკუთრებით უჭირთ იქ იმ ჯგუფში ჩანაწერის ნახვა, სადაც ბევრი მონაწილეა, სადაც შეხვედრას სწავს ბევრი მონაწილე. ბუნებრივია, იქ კეთდება ძალიან ბევრი კომენტარები და ასე შემდეგ. Da, ეს იგი ცოტა ართულებს ვიდეოს ჩანაწერის მოძებნას. Აი, გავხსნათ ერთ-ერთი ჯგუფი და ნახოთ, თუ როგორ შეიძლება ვიპოვოთ ასეთი დამალული ვიდეო ჩანაწერები, შეხვედრის ჩანაწერები. Აი, ნახოთ ცოტა რამდენიმე წამს. Დამჭირდება ესე იგი შესაბამისი ადგილის პოვნა და შემდეგ გიჩვენებთ აუცილებლად, თუ როგორ ხდება ეს. აი, სადაც არის ესე იგი ინფორმაცია შეხვედრის შესახებ. აი, აქ ნახეთ 208 კომენტარია გაკეთებული. ამ შემთხვევაში სწორედ აი ამ კომენტარებშია ჩამალული ვიდეო ჩანაწერი. იმისათვის რომ იპოვოთ, უნდა გახსნათ ეს, ნახეთ, აი ბოლომდე უნდა გახსნათ ეს კომენტარები, სანამ ბოლო კომენტარზე არ გახვალთ. აი, სწორედ იქ არის მერე ეს ჩანაწერები ჩამალული. აი, ნახეთ, კიდევ ესე იგი საჭიროა რომ გაიხსნას, ნახეთ. Და აგერ აი სად არის ჩანაწერი, რომელსაც ნახავთ, შესაბამისად შეგიძლიათ მისი გადმოწერაც, რა თქმა უნდა. Da, ai ასეთი საშუალებით უნდა მოძებნოთ. Ai განვიხილავ კიდე სხვა ჯგუფის მაგალითზე, სადაც კიდე უფრო მეტი მსმენელი იყო და უფრო მეტი კომენტარი გაკეთდა ალბათ შესაბამისად. Ნახოთ. Ამ შემთხვევაში იყოს აი ეს ჯგუფი. Აქ ცოტა მეტი დრო დამჭირდება, აქ ბევრი ტრენინგი ჩატარდა და მოძებნით ჩემს მიერ ჩატარებულს. რომელიც ნამდვილად ვიცი რომ გაკეთდა ამ შეხვედრის ვიდეო ჩანაწერი და აი ნახოთ როგორ ვიპოვოთ იგივე გზით, იგივე მეთოდით ამ შემთხვევაშიაც. ცოტა დროს წაიღებს ეს, მოდის ვიხდი. Თუ ვეძებთ რაიმე კონკრეტულად რომელიმე ვიდეოს, ვიცით იმ შეხვედრის თარიღი და თუ ნამდვილად გაკეთდა ჩანაწერი, აუცილებლად შეძლებთ, რა თქმა უნდა, მის პოვნას. აი კიდევ ხო, აი აქ სადღაც უკვე მალე ვიპოვი ალბათ ამას. აი, შეხედეთ, 353 კომენტარია გაკეთებული და სწორედ აი ამ კომენტარებშია ჩამალული ჩემი ვიდეო ჩანაწერი ამ შემთხვევაში. ნახეთ. აი, see previous replies რომ არის, ამას ვაწყებთ ბოლომდე, სანამ ყველა კომენტარი არ გამოჩნდება და შემდეგ იპოვით ვიდეოს შესაბამისად ჩანაწერს.
ager შეხვედრის ჩანაწერი. Აი ეს უკვე იყო, რაც მინდოდა მეთქვა ამის შესახებ. Ასე რომ სრულიად შესაძლებელია შეხვედრის ჩანაწერის პოვნა, თუ კი გაკეთებულია, რა თქმა უნდა, ეს ჩანაწერი. Გისურვებთ წარმატებას.